წამყვანის გარეგნობაზე ზრუნავს სალონის თაილანდ სტუდიო. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ყველაზე მოდურ გადაცემას Fashion Times და რადგან სპორტული ცხოვრება ყველაზე მოდური გახდა, ამიტომ დღეს ჩვენ ვეწვევით Converse-ის მაღაზიებს. ოღონდ Converse არის გაერთიანებული Madgets-თან ერთად. ერთად წავიდეთ და გავიგოთ თუ რას ნიშნავს გაერთიანებული Madgets-თან. აი უკვე Converse-ში ვარ, არც კი ვიცი როგორ ვახსენო Converse-ი Madgets-ი, ამიტომ PR-სა და მარკეტინგის მენეჯერი თათია თავა დაგვიხსნის თუ რას ნიშნავს Madgets-ი, Converse-ი, რატომ გაერთიანდა თათი? 2008 წლიდან Converse-ი უკვე ქართულ ბაზარზეა, საქართველოსში შეგვიძლია შევიძინოთ Converse-ის პროდუქცია. რატომ Converse-ი და Madgets-ი, ამაზე საკმაოდ მარტივი პასუხი შემიძლია გაგცეთ, რომ Madgets-ი არის მულტიბრენდული მაღაზიათა ქსელი, რომელშიც Converse-ის და შეგიძლიათ შეიძინოთ ასევე სამი ბრენდი, ეს არის Nature on World Eco, ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ Kawasaki, ასევე ASICS. Converse აქვს როგორც ქანის, ასევე მამაკაცის მოდელები, აქვს Unisex მოდელები ორივე სქესისათვის, ასევე აქვს ბავშვის მოდელები პატარა ფეხსაცმელი. მე თავად მიჭერას ბავშვის არ შემეძლო არა მეღო, იმიტომ რომ რო დავინახე ეგრევე მიხვდი რომ მინდა რომ სუვენირათაც კი წავიღო, მიხვდი რომ ჯერჯერობით ვერავის ვერ ჩავაცმე, მაგრამ მაინც. თათია, ჩვენ უკვე ვიყავით ჭავჭავაძეს 30 ნომერში მდებარე Madgets-ის და Converse-ის მაღაზიაში და ახლა უკვე მოვედით, მე მგონი აღმაშენებლის 123 ნომერში, რიგით მეორე მაღაზიაში, რომელიც გაიხსნა და რომელსაც დღეს ვეწვიეთ, ასევე უკვე დრო არის დავათვალიეროთ თუ რა ფეხსაცმელი და ტანისამოსი აქვთ წარმოდგენილი Madgets და Converse და აგრეთვე შეგახსენებთ რომ ჩემს ჩაცმულობაზე ზრუნავს Commode. ჩვენი მაყურებელი უფრო კონკრეტულად იცნობს Converse და მის კოლექციებს და მოდი დავიწყოთ, მე მგონი ჯობია Converse-ის რა კოლექცია აქვს წარმოდგენილი ზამთრისთვის. ზამთრისთვის Converse აქვს წარმოდგენილი ქანის, მამაკაცის და ბავშვის კოლექცია, საკმაოდ საინტერესო კოლექცია გვაქვს. არის როგორც თბილი, ასევე არის ცოტა გამოსასვლელი, ცოტა გოგოშკური მოდელებიც, ასე ვთქვათ, რომელსაც მე თვითონ მოვიხმარ. მამაკაცისთვის წარმოდგენილი გვაქვს როგორც ნაჭრის, ასევე ტყავის კოლექცია სხვადასხვა ნაირი სტილის, ასევე არის დათვილული მოდელები, არის რეზინის მოდელები, რომელიც მე შევამჩნიე რომ პირველად აქვს Converse-ა ესეთი განსაკუთრებული ბოტი რეზინის პირველად, იმიტომ რომ სულ რატომღაც არის ტყავისგან წარმოდგენილი. რაც შეეხება ძალიან ცივამინდებს. ცივამინდებს ეს დათვილური. კი ბატონო, რაც შეეხება ცივამინდებს, ამისთვის გვაქვს სპეციალური მოდელები, რამოდენიმე ვარიანტი, რომელიც არის დათვილული და ასევე მე თქვენ გაჩვენებთ ერთ მოდელს, რომელიც ასევე მამაკაცისთვის არის გათვლილი. რაღაც განსხვავებული კედები დევს აი ამ გაყოფილებაში და აგვიხსენი რომელი ბრენდის არის, იმიტომ რომ Converse არ გავს.
და ეს არის ბრენდი, რომელსაც ქვია Nature on World Eco. ეს ბრენდი არის ნაწარმოები ესპანეთში, ესპანური ბრენდია. არის საკმაოდ ხარისხიანი და აქვს ერთი განსაკუთრებული პლუსი ამ მოდელს. არის აბსოლუტურად ნატურალური, ნატურალური კაუჩუკი, ნატურალური კოტონი და ყველაფერი რაც კი. და დათფილულია, მიუხედავად რომ თავიდან მეგონა რომ არის რაღაც ნაჭრის და ცივი იქნება, ეხლა რომ ჩავიხედე მივხვდი რომ ის არის დათფილული. ეს ბრენდი აწარმოებს ასევე კოლექციას ბავშვებისთვის, პატარებისთვის და არის განსაკუთრებით კომფორტული ბავშვებისთვის და ჩემი აზრით პატარებისთვის იდეალური ფეხსაცმელი, იმიტომ რომ არის ნატურალური, არ არის რეზინი. ძალიან მაინტერესებს თუ რა აქვს პატარებისთვის წარმოდგენილი, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაცა სითფოთი ვივსები, როდესაც პატაც ნების ისეთ ფიხსეთმელებს კიდებს ჩეკმებს ნახო. ესენი არის პატარებისთვის წარმოდგენილი ზამთრის კოლექცია, აი აქ რასაც ნახულობთ. ესეც ანალოგიურად ისევე როგორც დიდების კოლექცია, არის ნატურალური მასალები დამზადებული და არის იდეალური ბავშვისთვის. კონვერსის და მეთქეთის ორი მაღაზია უკვე ვნახეთ და მესამეში მოვედით. პირველად ხდება Fashion Time-ის გადაცემაში, რომ აი ესე ერთ გადაცემაში რამოდენიმე მაღაზიაში დავდივარ თან ერთი ბრენდის მაღაზიაში და სად მოვედით სად? ხო, ჩვენ მოვედით რუსთავანის 42 ნომერში სავაჭრო ცენტრში მდებარე მაღაზიაში. აქ ანალოგიურად როგორც დანარჩენებში წარმოდგენილი არის მეტკეცის ბრენდის მეტკეცის ქვეშ წარმოდგენილი არის 4 ბრენდი, ეს არის კონვერსი, ASICS-ია, ასევე Kawasaki და Nature on World Eco. ჩვენ გაჩვენებთ ახლა რა ხდება ჩვენთან მაღაზიაში, მომხმარებელსაც ვაჩვენოთ. ისე გამოგვივიდა, რომ ყველა მაღაზიაში სადაც მივედით, თითო ბრენდი წარუდგინეთ ჩვენს მაყურებელს და ახლა რომელ ბრენდს წარუდგენთ? ახლა წარუდგენთ Onitsuka Tiger-ის ბრენდს, რომელსაც ასევე ASICS-ით მოიხსენიებენ. წესობა არის unisex მოდელები, შენ უბრალოდ შემთხვევით აღმოჩნდა ისე, რომ შეკვდა 36 ზომა იყო დარჩენილი მხოლოდ ერთი ცამი. არის აქ როგორც სავარჯიშო ფეხსაცმელი, ანუ სპორტდარბაზისთვის სარბენი ფეხ საცმელი არის, ასევე ყოველდღიური მოდელები არის, კედის ძირზე დათბილული მოდელები ასევე საკმაოდ საინტერესო. რაც განსხვავებული სტრიხიც აქვს შეტანილი, აი ეს ტყავი ნამატი, რომელიც თითქმის არცერთ გედზე არ არის გაკეთებული. აბსოლუტურად, Kawasaki-ს ყველა მოდელს აქვს ერთი შტრიხი, აი ასეთი, რომელიც დაყვება ფეხსაცმელს. აბსოლუტურად ყველა მოდელს აქვს ეს. თათი, ახალი წელი ახლოვდება და ყველა მოუთმენლად ელოდება ფასდაკლებები, როდის დაიწყება. თქვენთანაც თუ არის ფასდაკლება და რამე აქციას ხომ არ სთავაზობთ მომხმარებელს? საახალწლო პერიოდში ჩვენთან შეგიძლიათ შეიძინოთ პროდუქცია, სრულ პროდუქციაზე გვექნება ფასდაკლება 30-დან 50%-ამდე. მე მგონი დამეთანხმებით, რომ სრულად ამოვწურეთ უკვე ინფორმაცია მეტკეცის და კონვერსის შესახებ. მე ამით დაგემშვიდობებით.